Ya kaçıyor var ya da sağ olun. Hadi gel sen. Hadi gel. Şimdi sen git gidiyorum. Aa ne böyle bu böyle. İdiot o. İdiot değil sen kardan. Kadar sürer mi? Sen de daha kadar sen. Gel sen de. Bu ne bir Kari, rasik qvia gogoebi khart arqtsvenias. A დისტანცია მოვითხოვეთ და შეურაცხყოფაზე გავა 25 მეტრიან დისტანცია მოვითხოვეთ. ჩემი უბრალოა საოლქო საარჩევნო კომისიაში არის ეს ოდანაზე. მაგას ვანახებო 25 სანტიმეტრიანი მოხდება ოდამეთქი. მე ვარ მის წარმომადგენელი რა. ყველაფერი საოლქოა. მოვიდა და გასაკეთებ აქ ჩამოვიდა. აი ნაცი ვერი შეურაცხყოფა მაგას. აუცილებლად მოვიდა პოლიციასთან. მორჩა. ანუ მშეველმა მოდაყენ ეს კოორდინატორები არიან ჩავლებული წარმომადგენლები და თქვენ ვისი წარმომადგენელი ევროპული წარმომადგენელი აბა შეაშინე ახლა შეაშინე ესე შეაშინე ახლა შეაშინებული ხალხი შეაშინებული შედი და ნაციონალური და შემოულა